გულის სიღრმეში ყველას გჯერა, რომ ახალი წლის ჯადოსნურ ღამეს ჩაფიქრებული ნატურა აუცილებლად აგვისრულდება. იშვიათად თუ შევხვდებით ადამიანს, რომელიც ღამის 12 საათზე სურვილს არ უთქვამდეს, მაშასე. ახლა დაწვრილებით მოგიყვებით საახალწლო სურვილების ჩაფიქრების ხერხების შესახებ. პირველი. ვიდრე ღამის 12 საათი შესრულდება, ფურცელზე სურვილი დაწერეთ, დაწვით და შამპანურის ჭიქაში დაფერფლეთ. შემდეგ კი დალიეთ. ეს ყველაფერი ერთ წუთში უნდა მოასწროთ. მეორე. პოპულარულია პატარა ფურცლებზე სურვილების ჩამოწერა და ბალიშის ქვეშ დაწყობა. დილით ბალიშიდან მხოლოდ ერთი ფურცელი აიღეთ და წაიკითხეთ, რა სურვილით ფურცელზე დაწერეთ და სწორედ ის სურვილი აგისრულდებათ. მესამე. ზოგიერთს ჯერა, რომ ბარაქა და ფული არ გამოელევა, თუ საფულეში დაფნის ფოთოლს შეინახავს. მეოთხე. შეგიძლიათ თქვენი ოცნება ფერად ქაღალდზე დაწეროთ და ამ ქაღალდისგან ახალი წლის ღამეს, წლის სიმბოლო გამოჭრათ. გამოჭრილ ფიგურას ჩურჩულით უთხარით, რა ოცნებაც გაქვთ. შემდეგ კი ნაძვის ხის კენწეროში დაკიდეთ. წლის მფარველი სურვილს აუცილებლად შეგისრულებთ. მეხუთე. თუ გაინტერესებთ ამ წელს დაოჯახდებით თუ არა, მაშინ საღამოს სახლის კარი გაახეთ. ღია კარისკენ ზურგით დადექით. გაიხადეთ მარცხენა ფეხსაცმელი და გარეთ გადააგდეთ. თუ ფეხსაცმლის წვერი სახლის მხარესაა მიმართული, პირად ცხოვრებაში სიახლეს არ უნდა ელოდოთ. ხოლო თუ პირიქით, მაშინ აუცილებლად გაგიმართლებთ. მეექვსე. როცა საათი 12-ს ჩამოჰკრავს, რაც შეიძლება მაღლა ახტით და სანამ იატაკზე დაეშვებით სურვილის ჩაფიქრება მოასწარით. მეშვიდე. წინა საახალწლო დალაგების დროს მოაგროვეთ ყველა ძველი ნივთი, რომელსაც არ იყენებდით და ახალი წლის ღამეს გადაყარეთ. ძველ ნივთებთან ერთად თქვენს ცხოვრებას ყველა პრობლემა და უსიამოვნება დატოვებს. მეროე. საახალწლო სუფრაზე ყურძენი დადეთ. როდესაც საათი წამების სათვლას დაიწყებს, თითო მარცვალი მიირთვით და სურვილი ჩაიფიქრეთ. მეცხრე. ოცნება საზეიმო ტანსაცმელზე. კაბის შიდა მხარეს ამოქარგეთ ის სიტყვები, რომელიც გსურთ, რომ ახალმა წელმა მოგიტანოთ. როცა საათი წამების სათვლას დაიწყებს, ნაკარგს ხელი მოკიდეთ და თქვენი ოცნება გულში კიდევ ერთხელ მხურვალით გაიმეორეთ. მეათე. ასევე პოპულარულია სურვილის ფურცელზე დაწერა და ნაძვის ხის ხეზე ჩამოკიდება. მე-11. არსებობს კიდევ ერთი ვარიანტი. ახალი ცოცხი იყიდეთ და სახლი დაალაგეთ. მე-12. გასათხოვარი გოგონები ბედობის ღამეს 2 იანვარს მარილიან კვერებს აცხობენ. ძილის წინ მომავალ სიყვარულზე ფიქრობენ და შემდგომ მიირთმევენ. მარილიანი კვერების მირთმევის შემდეგ წლის დალევა და საუბარი არ შეიძლება. ამბობენ, რომ გოგონები სიზმარში მომავალ მეუღლეს ნახულობენ. მე-13. ზოგიერთს სჯერა, რომ ახალი წლის შემობრძანებას 12 საათზე მაგიდის ქვეშ უნდა შეხვდე და სურვილი ჩაიფიქრო. მე-14. შეგიძლიათ ძველი ჭურჭელი, რომელიც არ გჭირდებათ, ან დაბზარული, ან დაზიანებულია, მოაგროვოთ. ახალი წლის დადგომის შემდეგ ქუჩაში გახვიდეთ და ყველა ნივთი რიგრიგობით დაამსხვრიოთ. თითოეული საგნის გატეხვისას სურვილი ჩაიფიქრეთ. მიუხედავად იმისა, ჯერათ თუ არა სასწაულების, ან თოვლის ბაბუის, ახალი წლის ღამე სწორედ შესაფერისი მომენტია, რომელიც ბავშვობაში, ზღაპარში გვაბრუნებს და კვლავ ვიწყებთ ოცნებას და დიდი ხნის ნანატრე სურვილების რეალიზებას. ყველას გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს და გისურვებთ 2017 თქვენთვის დიდი ხნის ნანატრი სურვილების ასრულების წელი ყოფილიყოს. მრავალს დაესწარით.